პლატფორმა YouTube-ი სამედიცინო დეზინფორმაციის შესახებ პოლიტიკას აფართოებს, რომლის ფარგლებშიც პლატფორმაზე იკრძალება ვაქცინის წინააღმდეგ და ვაქცინის დეზინფორმაციის შემცველი ვიდეოების ატვირთვა. ამის შესახებ YouTube-ი თავის საინფორმაციო ბლოგში წერს, მათივე ცნობით, გასულ წელს 130.000-ზე მეტი ვიდეო წაიშალა, რომელიც შეიცავდა დეზინფორმაციას COVID-19-ის შესახებ და ამიერიდან ასევე ამ პოლიტიკას ემატება ვაქცინის შესახებ დეზინფორმაცია, ცნობები მათი ეფექტი ანობის შესახებ და ასევე დეზინფორმაცია იმაზე, თუ რისგან შედგება ვაქცინები. ეს ძირითადად შეეხება ჯანსის სოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებულ ვაქცინებს, რომლებსაც სოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში იყენებენ. როგორც YouTube-ი აღნიშნავს, ეს შეეხება არამხოლოდ ვიდეოებს, არამედ არხებს, რომლებიც ტვირთავენ ამ ვიდეოებს და მათი თქმით, რა თქმა უნდა, იქნება გამონაკლისებიც. მომხმარებლებს შეუძლიან ატვირთონ ვიდეოები, სადაც ისაუბრებენ მათი გამოცდილების შესახებ მას შემდეგ, რაც მიიღეს ვაქცინა, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ვიდეოში საუბრობთ უნდა იყოს დაცული YouTube-ის პოლიტიკა. YouTube-მა უკვე დაიწყო არხებისა და ვიდეოების წაშლა, რომელიც შეეხებოდა დეზინფორმაციას ვაქცინის შესახებ. აღსანიშნავია ის, რომ ეს პოლიტიკა იმოქმედებს არამხოლოდ COVID-19-ის წინააღმდეგ ვაქცინაზე, არამედ ყველა ვაქცინაზე, რომელიც მანამდე ჯანსის სოფლიო ორგანიზაციას მიუღია, მაგალითად ვაქცინას წითელას წინააღმდეგ და ბ-ჰეპატიტის. აღსანიშნავია ის, რომ ამასთან დაკავშირებით უკვე აკეთებს კომენტარს პროკრემლისტური არხის ხელმძღვანელი მარგარიტა სიმონიანი, რომელსაც ხელმძღვანელობს რუსეთის თუდეის YouTube-მა დაბლოკა ორი გერმანული არხი, რუსეთის თუდეის ორი გერმანული არხი. ამასთან დაკავშირებით რუსეთის თუდეის ხელმძღვანელობა აღნიშნა, რომ ეს მათ წინააღმდეგ ბრძოლის ნაწილია, თუმცა Google-სა და YouTube-ში, შეგახსენებთ, რომ Google-ს ეკუთვნის YouTube-ი, აცხადებდნენ, რომ მათ ჰქონდათ ვიდეოები ატვირთული ვაქცინის წინააღმდეგ და სწორედ ამ სიაში მოხდა Russia Today და ისინი დაბლოკეს სამუდამოდ აღდგენის შანსების გარეშე. ამასთან დაკავშირებით რუსეთის მედიის მარეგულირებელი როსკომნადზორი აცხადებს, რომ ისინი დაბლოკავენ YouTube-ს რუსეთში, ან შესაძლოა, რომ YouTube-ი დაჯარიმდეს ამის გამო. მე შეგახსენებთ, რომ დეზინფორმაციის წინააღმდეგ კამპანიას დაიწყო სხვადასხვა ტექნოლოგიურმა კომპანიამ, როგორც არის Facebook-ი, Twitter-ი, Google-ი და YouTube-ი, თუმცა მათი მუშაობით უკმაყოფილოა ამერიკის შეერთებული შტატების სენატი და ტექნოლოგიური კომპანიების ხელმძღვანელობა, დაბარებულები არიან სენატში.